გამარჯობა, დიდი ხანია ვაკანსიები არ გამიზიარებია. აი ხა მოკლედ წავიკითხავ რა, რაღაცები მაქვს ზუსტად დაგვიანებული. მოკლედ გვაქვს გაყიდვების კონსულტანტის ვაკანსია ბიომი ჰოლდინგში დამწყებთათვის 1555,845 ლარი. სამშენებლო ინტერიერის და მოსაწყობ-მოსაპირკეტებელი პროდუქციის შოურუმში გჭირდებათ გაყიდვების მენეჯერი არის 2.5-დან 3.5-მდე. HR მენეჯერი ჭირდება Auto Homes არის 1200 ლარი. ტერავიტას ჭირდება დისტანციურ სამუშაოზე ხარისხის მართვის მენეჯერი 1100-1900. Bright House-ი ეს არის სავარაუდოდ არის უძრავი ქონების კომპანია და შემოსავალი 1500-დან 5000-მდე. Mr. Masters აქვს ვაკანსია ტექნიკური მენეჯერი, სადაც არის 3200-დან 3700 ლარამდე. მაღაზიის მენეჯერი მაგნიტში 1500-2000. კიდე რა არის, ესე ვთქვათ, გვაქვს კიდე წარმოების ბუღალტერი გვაქვს Red Ganesh, ესე ქვია, არ ვიცი ეს კომპანია, 2500 ლარი. კიდე გვაქვს ჩვენ მიმართულებაში, ესე ვთქვათ, რაც დაფარულია ის ვაკანსიები არის კორპორატიული გაყიდვების მენეჯერი, სადაც 4.5-დან 8-მდე არის. მოკლედ, DKG-ზე გადადით და გამოწერა რა დაგაუწყდეს გვერდის, იმიტომ რომ ყველა ვაკანსია ნახოთ, რომელიც იდება.